პირველ რიგში რაღაც მინდა რომ წავიკითხო და მერე გადავიდეთ უკვე შეკითხვებს. თუმცა სანამ წავიკითხო მე მინდა რომ ერთი რამე გითხრათ, ასე იგი, აი ზოგადად ვიტყვი, კონკრეტულ არც სახელებს ვიტყვი, არც გვარებს და არაფერს არ ვიტყვი, ზოგადად ვიტყვი, რომ თუ ჩვენ რაღაცას ხედავთ, რომ არ მოგწონს, აი ვიღაცა ვერ იქცევა კარგად. ძალიან ცუდად იქცევა, ასე იგი. ჩვენ ძირითადად რას ვაკეთებთ? Ну, ვისაც რა შეუძლია იმას აკეთებს, ქალის წყევლის კაცი აგინებს. ო, მაგრამ გამოსავალი არის თუ არა ეგ? აი ეგ არის საკითხავი მეთქი, უნდა მეთქო, მაგრამ ეგ საკითხავიც არ არის. გამოსავალი ეგ არ არის. მით უმეტეს, აი ქრისტიანის დამოკიდებულება როგორი უნდა იყოს, რომ შეიძლება ხედავ, რომ ვიღაცა ცუდად იქცევა, მაგრამ რა რო შეაგინებ, რა იქნება ამით? სიკეთე იქნება? ანუ ეშმაკი შენ სიკეთეს მოგიტანს, შენ პირიქით ცოდვას ამრავლებ და სიკეთე რანაირად მოყვება მაგას? ანუ ვიღაცას წყევლის ესეც ბოროტებას ამრავლებს და სიკეთე რანაირად მოყვება? პირიქით დავუშვათ, რომელიმე ადამიანი თუ ადამიანთა ჯგუფი თუ ვერ იქცევა ისე, როგორც არის ქრისტიანული საქციელი, კი არ უნდა დაწყევლო. მაგას რაღა დაწყევლა უნდა? ეგ ისედაც დაწყევლია და მაგიტო აკეთებს ეგრე. მაგას უნდა დალოცვა. ეხა იტყვის ვიღაცა, რომ ეგრა დასალოცია. დალოცვა მედლის დაკიდებას კი არ ნიშნავს, რომ გაიმარჯვა და აი ღირსეული კაცი. დალოცვა ნიშნავს, რომ დალოცვა სჭირდება მაგას. მაგასია საქმე. უნდა ილოცო, რომ ღმერთმა გონება გაუნათოს, რომ ეგრე აღარ მოიქცეს, როგორც იქცევა. ვინც არ უნდა იყოს, გინდა უცნობი იყოს, გინდა ნაცნობი, გინდა შენი ოჯახის წევრი იყოს. და მეორე კიდე, ეხა მაგალითად აი ადამიანს ხელიდან რომ ჩირქი წამოუვა, ხო ხდება, რომ ეს ხელი ეტყობა რაღაც ვერ არის ჯამთელად? ადამიანს პირიდან რომ ჩირქი მოსდის, გულისხმობ მის ნათქვამ სიტყვებს, ეს ხო ნიშნავს, რომ ესე იგი გულში რაღაც დაჩირქებული ამბავია? იმიტომ რომ უფალი ამბობს, რომ გულის სიჭარბისგან მეტყველებს პირიო, რაც იქ ზედმეტია ის გადმოდის და იმას ამბობს უკვე პირი. ჩვენ არ გვეგონოს, რომ ვიღაც რო ილანძღება და იგინება და იწყევლება, იმის გულში სიმშვიდე და სიყვარული და სათნოებები ჭარბობს. ესე იგი, ეს არავინ არ უნდა დაიჯეროს. უფლის სიტყვებია ესეთი და იმიტომ გულში რაც არის იმას ამბობს პირი. და ესე იგი, ჩემი პირიდან თუ ეს ჩირქი გადმოდის, მე უნდა, მე ვარ უკვე შესაბრალებელი და არა ის, ვიზეც მე ვლაპარაკობ ახლა უკვე. ამიტომ აი ჩვენ უნდა დავფიქრდეთ, რომ თუ ჩვენი გული არ განიკურნა და თუ ჩვენ ამის გამო სინანული არა გვაქვს, რომ ჩვენს გულში ასეთი რამე ხდება, მაშინ უკვე ჩვენ წარწმედის გზაზე ვდგევართ და შენ თუ იღუპები იმის საქციელი უკვე რაღაში გადარდებს, შენ აგაქ ჯერ საშველად საქმე და დღეს ესე იგი საყოველთაო განჯის ობიექტი ხდება ზოგიერთი ადამიანი და ჩვენც ესე იგი ჩართული ვართ ამაში. ამაში ქრისტიანი არ უნდა იყოს ჩართული ამ ხრივ, რომ ვიღაცას განიკითხავდეს, რაღაც საქმეებს არჩევდეს, ვიღაცას ლანძღავდეს, ვიღაცას წყევლიდეს. ეს არ არის ქრისტიანის საქმე. ქრისტიანის საქმე არის ის, რომ გაიხსენოს ღმერთი და თქვას, რომ ღმერთო, შენ უშველი, დაეხმარე. გაჭირებულებსაც დაეხმარე და იმასაც დაეხმარე, ვინც ამ გაჭირებას ქმნის, რომ ღმერთო, შენ გაუნათე გონება. ეს იქნებოდა ქრისტიანის მხრიდან სწორი პოზიცია, სწორი საქციელი. ქრისტიანის საქციელი არ არის გულზე მუშტები ირტყას და ვიღაცებს რაღაცები საქმეს შეურაცხყოფები მიაყენოს. არ არის ეს ქრისტიანული საქციელი. და თუ ჩვენ გვინდა რომ ქრისტიანულად მოვიქცე და ღვთისმცნება დავიცოთ,
ესეთი საქციელი ჩვენ არ გამოგადგებოდა. თუმცა არჩევანი ჩვენზეა, ხა თუ არ გვინდა ქრისტიანობა, მაშინ გავაკეთებთ ისე, როგორც წუთისოფელი იქცევოდა. თუ გვინდა ქრისტიანობა, მაშინ შევხედოთ, როგორ იქცევოდა თავად უფალი, როგორ იქცევდნენ მოწაფეები უფლისა, როგორ იქცევდნენ წმინდა მამები, წმინდა დედები, როგორ იქცევდნენ. ხო და მიუბაძოთ, თუ ქრისტიანობა გვინდა, მათ უნდა მიუბაძოთ. თუ ახლა ვიღაცას რამე ძაბს სიუჟეტიანი ფილმი აქვს ნანახი და იმას უნდა რომ მიბაძოს, თავისი ამბავია. ეხლა მინდა რომ წავიკითხოთ წმინდა პაისი ათონელის სიტყვები, ეს ერთ-ერთ მნიშვნელოვანია, აქ ყველაფერი მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა, მაგრამ აი მშობლების მაგალითი ასე ეწოდება. შე ახლა ძირითადად აქ მშობლები ბრძანდებით და ან მომავალი მშობლები, ესე იგი, და თუ ვინმე მონაზნობას არაპირებს და ფერობას. ასეთი შეკითხვაა: წმინდაო მამაო, როგორ უნდა მოიქცნენ მშობლები, თუ კი ბავშვი არ უგონებს მათ და ჭირვეულობს? ეს არაერთი ოჯახის პრობლემაა, ესე იგი, რომ ყველა ჩივის, რომ ჩემი შვილი ასე იქცევა, ჩემი შვილი ისე იქცევა, ვერ ვაგონებს, უეს, ჩხუბი გვაქვს, უეს. აბა რას პასუხობ წმინდა მამა, ნახოთ. თუ კი ბავშვი გაუგონარია და ცუდად იქცევა, ამას თავისი მიზეზები აქვს. უკვე ამას რო გაიგებს შობელი, რომ მიზეზები აქვს, ცოტა თავისთავადაც დაფიქრდება. შეიძლება სადღაც მეც ვიყო ეს მიზეზი. შესაძლოა საკურთხევლის სახლში ის უწესო სცენებს ხედავს. ან უწესო საუბრებს ისმენს. ხო ნახეთ, აი, ბავშვმა საიდანღაც ხო ისწავლა. ბავშვმა ლაპარაკი ხო არ იცის და ესე იგი ბავშვი რო გაიზარდოს ისეთ გარემოში, აი ბავშვი რო მუნჯებთან გაიზარდოს, ის ლაპარაკს ვერ ისწავლის. ბავშვი რო იზრდება სადაც ლაპარაკობენ, ის სწავლობს მათი შემხედარი ლაპარაკს. ქართველი ბავშვი ინგლისში გაიზრდება, ინგლისურად დაიწყებს ლაპარაკს, ხომ მართალია? ბავშვი გაიზრდება საფრანგეთში, ფრანგულად დაიწყებს. ბავშვი გაიზრდება თავაზიან ხალხთან, თავაზიანად დაიწყებს ლაპარაკს. გაიზარდა მაუგლი ტყეში და იმათი ენა იცოდა. გაიზრდება უზნეო ხალხში და უზნეო ლაპარაკი ეცოდინება. ხო, ორჯერია ხარ, რასაც ეს წმინდა მამა ამბობს. რაც უნდა იყოს სულიერ საკითხებთან მიმართებაში, ჩვენ ძირითადად იძულებით კი არ ვეხმარებით ბავშვებს, არამედ პირადი მაგალითით. აი ნახეთ, რამდენჯერ შევხვედრივართ, მშობელი აძალებს რაღაცას, მაგრამ აქ წერია: არა იძულებით, არამედ პირადი მაგალითით. წადიშვილო, ტაძარში იარე, ტაძარში იარე, აი სიგარეტს ეწევა ჩემი ბავშვი, ტელეფონს ვერ ვადებინებთ იქიდან, მამაო, იქნებოდ ხარ რამე მოვიდეს ტაძარში და ვეკითხები, თქვენ რატო ვერ მოდიხართ? იმას არ უნდა. აი ბავშვი წაიყვანე. ამას ის კი არ აწუხებს, ბავშვის სული კი არ აწუხებს, რომ ბავშვი მარადიული არსებაა, რომ სული გადაირჩინოს ბავშვმა. არა, ეგ რო აწუხებდეს, ჯერ ის თავისთავზე იფიქრებდა. არამედ ისაწუხებს, რომ ბავშვი უკვე პრობლემებს უქმნის, დისკომფორტს უქმნის, თვითონ მშობლებს და მეორე ეგ აწუხებს. უნდა ითქვას, რომ განსაკუთრებულ დახმარებას შვილებს დედა მაგალითით, სადე? უნდა ითქვას, რომ განსაკუთრებულ დახმარებას შვილებს დედა მაგალითით მეუღლისადმი მორჩილებით და მისდამი პატივისცემით უწევს. ანუ დედა რომ მამას ემორჩილება, უჯერებს, შვილი მერე დედას უჯერებს. თუ კი რაიმე საკითხთან დაკავშირებით დედას მამისგან განსხვავებული აზრი აქვს, მან ეს აზრი ბავშვების თანდასწრებით არავითარ შემთხვევაში არ უნდა გამოთქვას, რომ ამით მზაკვარმა არ ისარგებლოს. დედამ არასოდეს არ უნდა წაუხდინოს მამაზე შეხედულება ბავშვებს. ახეთ აი როგორი ამბავია. ადრე წამიკითხავს წმინდა იოანე ოქროპირის წიგნში ასეთი რამე საოცარ რაღაცას ამბობს. ერთ კაცს მოკლედ ასეთი
კაცი მეუღლე ყავდა, რომელიც ღალატობდა და სახლში მოყავდა ვიღაც ქალი და რაღაც. და დედა ბავშვებს ეუბნეოდა, რომ მამასო, ახლა თავისი თანამშრომელი ყავსო, რაღაც საქმე აქვსო, დაღლილი მოვიდაო. არა და კაცი რა უზნეობას ჩადიოდა, მაგრამ დედა ბავშვებს არ ეუბნეოდა, რომ რაღაც პირიქით ეუბნეოდა, მამის მიმართ გძალო არ ვარ დაკარგოდეთ. და სხვათა შორის ის ოჯახი გადარჩა, შეინანა იმ კაცმა და აი ამ ქალის გონიერებამ გადაარჩინა ის ოჯახი. მამა დამნაშავეც რომ იყოს, დედა მას უნდა ამართლებდეს. მაგალითად, თუ კი მამა ცუდად მოიქცევა, დედამ ბავშვებს უნდა უთხრას. მამა დაღლილია, ის თელ ღამეს მუშაობდა, რომ ერთი ძალიან სასწრაფო საქმე დაემთავრებინა. ის ხომ თქვენთვის ცდილობს. ბევრჯერ მშობლები შვილების თვალწინ ჩხუბობენ და ამით მათ ცუდ მაგალითს აძლევენ. საბრალო ბავშვები წუხან და დარდობენ. მერე კი მშობლები იმისათვის, რომ ისინი ანუგეშონ, ყოველგვარ ახირებას უსრულებენ მათ. და ეს კიდე უფრო მეტად აფუჭებს მერე ბავშვებს. მამა იმისათვის, რომ ბავშვს აამოს, მის მოსყიდვას იწყებს. აბა ჩემო ოქრო, მოითხოვე, მითხარი, რა გიყიდო. დედა თავის მხრივ იწყებს საკუთარი პირმშოს ყველა სურვილის შესრულებას. საბოლოო ჯამში კი ბავშვები უაღრესად განებივრებულები იზრდებიან. არა და სიწმინდით რო და პატიოსნად მოქცეულიყვნენ გძალვით, აღარ დასჭირდებოდათ შვილების ეგრეთ წოდებული მოქცამო, არა? სუფთები რო იქნებოდნენ, ბავშვსაც გააგებინებდნენ იმას, რაც საჭიროა. შემდეგ კი თუ ამ მშობლებს აღარ შეუძლიათ მისცენ შვილებს ყველაფერი, რასაც მოინდომებენ, შვილები მშობლებს ემუქრებიან და შესაძლოა მათზე ხელიც კი აღმართონ. მე ვხედავ, რამდენად ეხმარება ბავშვებს მშობლების კეთილი მაგალითი. დღეს ჩემთან სტუმრები იყვნენ ორი გოგონა, ერთი სამი და მეორე ოთხი წლის. მშობლებთან, ძალიან ღვთისმოსავ ადამიანებთან ერთად. რავდენ დიდი სიხარული მომიტანეს ამ ნამცეცებმა. ისინი ნამდვილი ანგელოზები იყვნენ. გვერდიგვერდ ისხდნენ და კაბის კალთებს მუხლებზე იწევდნენ. რავდენ დიდი მოკრძალება და პატივისცემა ჩანდა მათში. და ყოველივე ეს იმიტომ, რომ ისინი მშობლების საქციას ხედავდნენ. რა კი ხედავდნენ, რომ მშობლებს ერთმანეთი უყვარდათ, ერთმანეთს პატივისცემდნენ. კეთილგონიურულად იქცეოდნენ, ლოცულობდნენ. ბავშვების სულში ეს ყველაფერი აღიბეჭდებოდა. ამიტომაც ვამბობ, რომ თუ კი მშობლები საკუთარ ღვთისმოსავობა შვილებსაც გადასცემენ, ეს იქნება საუკეთესო მემკვიდრეობა, რომლის დატოვებაც მათ შეუძლიათ. თქვენ რომ მხოლოდ განახათ ერთი ქალიშვილი, რომელიც ავსტრალიაში გავიცანი, რავდენ კეთილშობილება იყო მასში. ჩვენ კანბერაში მივედით, როდესაც ჩემი ნახვის მოსურნე ორი სოლიდური სტუმარი მივიღე, გამგზავრებას ვაპირებდი. ხედავ, ავტომანქანა გაჩერდა და იქიდან გადმოვიდა ცოლქმარი, პატარა გოგონასთან ერთად. წმინდაო მამო, მაინც მოგისწარით, მითხრეს მათ. დიახ, ჩვენ უკვე გამგზავრებას ვაპირებდით, მიუგემე. მაშინ ქმარმა მითხრა, წმინდაო მამო, ჩემი მიღება აუცილებელი არ არის. თუ ვერ შეძლებთ, არაფერი დაშავდება. აი ჩემი ცოლი კი მცირე დროს წაგართმევ, თორემ ძალიან შეწუხდება, ის ხომ მეტის მეტად გრძნობიარეა. მე მის მეუღლესთან ერთად გვერდზე გავედი, რადგან მას ჩემთვის რაღაცის თქმა სურდა. გოგონას უნდოდა დედას დადევნებოდა. მაგრამ მე უთხარი, აქი ჯეკი, დედა შენი მოვა, მალე მოვა. შენ გყავს დედა, მკითხა მან. არა, უპასუხე მე, დავინახე, რომ მის თვალებში ცრემლმა გაიბრწყინა. გინდა ჩემს დედას მოგცემ. შემომთავაზა მან. მაშინ მე თავად ვკითხე, შენ თუ გყავს პაპა? არა, მიპასუხა მან. გინდა რომ პაპა გყავდეს? მინდა, მინდა. შენ თვითონ გადმოხვალ ჩვენთან საცხოვრებლად, თუ გირჩევნია რომ ჩვენ გადმოვიდეთ შენთან? როგორც გინდა, როგორი კეთილშობილება. პატარა გოგონა თავის დედას მჩუქნის, აბა შეხედეთ, მან ხომ ეს თავისი მშობლებისაგან შეიძინა. მამამისი საოცარი კეთილშობილებით გამოირჩეოდა. მე გადავეხვი ამ ადამიანს და მიულოცე, რომ მას ასეთი შესანიშნავი ქალიშვილი ჰყავდა.
რამდენი ლოცვა კურთხევა გავიმეტე მისთვის. ასეთი ადამიანები თვით ყველაზე მკაცრი ადამიანების გულებს მოალბობენ და ღმერთზე რაღა უნდა ითქვას. ღმერთის გულს ხომ მოალბობენ. ის ხომ სიყვარულია ისედაც. კიდევ ასეთ ეს პატარასაც წაგიკითხოთ. რამდენად იტანჯებიან ბავშვები მშობლების გამო? ანუ ახლა ნახეთ, აი მშობელი რისთვის არის, რომ შვილს დაეხმაროს. შვილი უნდა გაიზარდოს. და ამ ცხოვრებაში უნდა იყოს ათასგვარი განსაცდელებში. და ვინ არის განსაცდელების გარეშე, რომ ჩვენი შვილი იყოს განსაცდელების გარეშე. ხო და აი მშობლის ვალდებულებაა, რომ ამ თუნდაც ამ წუთისოფლის ცხოვრებას ის მომზადებული შეხვდეს. ბავშვი შეხვდეს მომზადებული. ოღონდ მომზადებული ისე კი არა, რომ ერთ იღლიაში პური ჰქონდეს ამოდებული და მეორეში ძეხვი. არამედ ღვთის იმედი რო ჰქონდეს, პატიოსნება რო ჰქონდეს, ღვთის მოშიშება რო ჰქონდეს, აი ესე ამით უნდა მოამზადოს. თორე იმაზე არ ვამბობ ახლა მარტო ჭამასმას. წმინდაო მამაო, ერთი დედა გვეკითხება, როგორ მოიქცეს მისი ქალიშვილი ყოვლადწმიდა ღვთისმშობელს გმობს. ის უნდა გაერკვეს, თუ სად არის ბოროტების სათავე. ზოგჯერ ასეთ შემთხვევებში მშობლები არიან დამნაშავენი. თავიანთი ცუდი ქცევით თვით მშობლები უნებენ ბავშვებს და მერე ისინი სრულიად ურცხვად ლაპარაკობენ. შემდეგ ეს ბავშვები ეშმაკეულის ზემოქმედების ქვეშ ექცევიან და მათი გონს მოყვანის ყოველგვარ მცდელობაზე საძაგლად რეაგირებენ. სხვა შემთხვევაში მშობლები თვლიან, რომ შვილებს ძალდატანებით გამოასწორებენ. საქმეში ეგოიზმი ერთვება და მშობლები გაღიზიანებითა და მრისხანებით იწყებენ ბავშვებთან ლაპარაკს, მაშინ როდესაც მათი მოვალეობაო ყოველთვის კეთილად ეპყრობოდნენ მათ. დღეს ერთმა ქალმა პირდაპირ გაცოფებამდე მიმიყვანა. მას ერთი შვილი ჰყავს და ეს ქალი მას უმოწყალოდ სცემს. შიშისაგან საბრალო პატარა ერთიანად კანკალებს, ვეღარ ლაპარაკობს და ნერვული შეტევა ეწყება. ის ეშმაკეულია, ამტკიცებს დედა და საკუთარ შვილს აშიმშილებს, ვითომდა იმისთვის, რომ მისგან ეშმაკი განიდევნოს. საჭმელს არ ვაძლევ, რომ უწმინდური სულისაგან გათავისუფლდეს. განმიმარტა მე. ვეუბნები, ერთი მომისმინე, შენ თავი თუ გადგას მხრებზე, ბავშვს საჭმელი მიეცი და შეეცადა ის უწმინდური სულები განდევნო თვით შენში, რომ მოკალათებულან. შენ ხარ საკუთარი შვილის ასე დამახინჯების მიზეზი. ბავშვი ეშმაკი არ არის, იმიტომ კანკალებს, რომ შენი ეშინია. მშობელს კი გონია, რომ ბავშვი ეშმაკეული. რაღაც ესეთი ამბავი მახსოვს მამა ივანეს უთქვამს ერთი ადამიანისთვის, რომ ეტყობა ვერ იქცეოდა ისე, როგორც ქრისტიან დედას შეშვენის და როგორც საერთოდ დედას შეშვენის და ხელში ეჭირა ის ბავშვი და რა დააშავაო ბავშვმა, რომ ესეთი დედა რო ყავს. ხოდა ამ მის თქმა მინდა, რომ ესე იგი ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ ჩვენ შვილებს დავეხმაროთ, ესე იგი ჩვენ რა. მარტო ის არ არის, რომ ეხა შვილი საკუთარი მიზნებისთვის კი არ უნდა გაზარდოს ადამიანი. არამედ როგორც წმინდა ივანე ოქროპირი ამბობს, შვილი არის მობარებული შენთვის, ღმერთმა მოგაბარე. აი ეს პასუხისგებლობა უნდა დაინახოს. კი არ უნდა თქვას, რომ ეს ჩემი შვილი. შენამდე ჯერ ღმერთის შვილია ისიც და შენც ღმერთის შვილი. ღმერთისა, ღმერთმა მოგაბარა. რა ღმერთმა კი არ გაჩუქა. ის არ ამბობს, რომ ღმერთმა გაჩუქა. კი, ასეც ამბობთ ხოლმე, რომ ღმერთმა შვილი მაჩუქა. მაგრამ არ გაჩუქა. აბა შენ აჩუქე შენი შვილი, რომელი ვის, ვინმის, აჩუქებთ. ხო ვერ აჩუქე. ნუ ესენი ჯერ ვერ აჩუქებენ, არ აკავთ, მაგრამ ვისაც წავს, ხო ვერ აჩუქებთ. აი სედაბებო, ნოდო ვაჩუქოთ ვინმეს, აჩუქებთ.
ხოდა თუ ჩვენ ვერ ვაჩუქებთ ჩვენში რა ღმერთმა ჩვენ გვაჩუქა და ესე იგი ჩვენ ღვთის წინაშე პასუხისგებლობა აღარა გვაქვს. ამაში ესაა. კარგი, ახლა ბევრი წაკითხვით რო არ გადაგღალოთ. გადავიდეთ რამდენიმე შეკითხვასაც უპასუხოთ და პურს რომ ღვინოში აწობენ და ისე მიირთმევენ, რა დატვირთვა აქვს? მე ასეთი რამე გამიგონია, ესე იგი რა. აი, როდესაც პურს ღვინოში აწობენ, ერთ-ერთი განმარტებით, სხვა განმარტებაც არსებობს, მაგრამ ერთ-ერთი განმარტებით ასეთი რამეა, რომ ეს პური განასახიერებს ჩვენს სხეულს და ღვინო განასახიერებს ჩვენს სულს. და ჩვენ რო პურს ღვინოში ვაწობთ, ამით გამოხატავთ იმ რწმენას, რომ წამს რომ მოხდება მკვდრეთით აღდგომა, რომ ეს სხეული და სული კვლავ შეერთდება და იქნება მარადიული სიცოცხლე. მაგრამ სამწუხაროდ იმ ადამიანთა უმრავლესობამ, ვინც ამას აკეთებს მექანიკურად, შეიძლება არც იცის და არც დაფიქრებულა ამას. პირიქით, ამ ადამიანს რო უთხარ, რომ კვდრეთით აღდგომა არსებობს, შეიძლება გითხრა, შენ იაღოველი ხო არა ხარ? ხო, და აი ამაშია საქმე. მაგრამ აქ რასელისტობა არაფერს შუაში არ არის. ჩვენ სარწმუნოების სიმბოლოში უკვე 17 საუკუნეა გვიწერია. მანამდე, ცოლო, მანამდე ეს ამ ფორმით არ იყო ესე ჩამოყალიბებული მწამსი სარწმუნოების სიმბოლო. მოველი აღდგომასა მკვდრეთით და ცხოვრებასა მერმისა მის საუკუნისასა, ამინ. მოველით ჩვენ მკვდრეთით აღდგომას, ქრისტიანი მოველის მკვდრეთით აღდგომას და მომავალ საუკუნო ცხოვრებას. ასევე ლოცვებში თქვენ ალბათ ხშირად შეხვედრიხართ, რომ მოიხსენე უფალო მკვდრეთით აღდგომისა და მარადიული სიცოცხლის იმედით გარდაცვლილებიო. აი, თანამედროვე ქართულით ესე: მკვდრეთით აღდგომის იმედი რო აქვს და მარადიული სიცოცხლის იმედი რო აქვს. ეს არის ქრისტიანი. ხო, და თითის ადამიანების, ვინც ამას მექანიკურად აკეთებენ, მათ რო იცოდნენ, რომ იქნება მკვდრეთით აღდგომა და მარადიული სიცოცხლე, ისინი ბევრ ამაზე დაფიქრდებოდნენ და არ იქნებოდა მხოლოდ ეს მექანიკური პურის ჩაწოვა. და ახლა ამას ხო არ ამბობენ, მაგრამ კეთილი ისა, რა ქვია იმას კაცს, ტკბილი მოგონებების სადღეგრძელოზე ხო არ ამბობენ? ამას ამბობენ მიცვალებულთა სადღეგრძელოზე, მოსაგონარზე. იმიტომ რომ აი ამ წმენით კიდევ ახლა მეორე რა არის, მეორე რა არის, აი მე ხშირად მითქვამს, რომ ტაძარში ადამიანს ეპისკვერი რომ მოაქვს, ეპისკვერს რო სწირავს, იქიდან მღვდელი იღებს ცოცხალთათვის და მიცვალებულთათვის პატარ-პატარა ნაწილებს ამოკვეთავს, რომელიც შემდგომში ფეშხუმზე დაბრძანდება და საბოლოო ჯამში უკვე, როდესაც აღესრულება საიდუმლო, ანუ ქრისტეს სისხლა და ხორცად რომ გარდაიქმნება პური და ღვინო, მოხდება ამ მიცვალებულთა და ცოცხალთა სახელზე ამოკვეთილი მცირე ნაწილების ჩაბრძანება ბარძიმში და ეს პატარა ნაწილები იჟღინთება ქრისტეს სისხლით. და ასეთი რამ გამიგონია, რომ როგორც ეს ნაწილები იჟღინთება ქრისტეს სისხლით, ასევე მათი სულები აღივსება სულიწმინდის მადლით. ანუ ნუგეშია ეს მათი წირვაში მოხსენება, ყველაზე დიდი ნუგეშია ცოცხალთათვისაც და მიცვალებულთათვისაც. და აქაც ეს შინაარსი შეიძლება იყოს, როგორც ეს პური იჟღინთება ღვინით, სადაც ვაწობთ, ასევე წამს რომ მათი სულებიც აღივსება სულიწმინდის მადლით, იმიტომ რომ ჩვენ ლოცულობთ ახლა მათთვის. სადღეგრძელო ცხო ეგ არის, იხსენებ მათ, ამბობ რომ ღმერთმა შეუნდოს მათ შეცოდებები, ღმერთმა ნათელში დააწესოს მათი სულები, ამას არ ამბობ, ანუ ლოცულობ რა. განეჭიქით რო ილოცები, განა ეს ლოცვა არ არის, ესეც ლოცვა. ეს საერთოდ ეს სუფრაც, ტრაპეზით წირვის გაგრძელება. და თუ ადამიანი წირვას დააკვირდება და სუფრას დააკვირდება,
ძალიან ბევრ საერთოს აღმოაჩენს ერთმან ამ შორის. როგორ იწყება, როგორ გრძელდება, იქ თუ სადღეგრძელოები ქვია, იქ კვერექსები ქვია, ესე იგი, იქაც ღვთის დიდებით იწყება, სუფრაც ღვთის დიდებით იწყება. წიროც ღვთისმშობლის საგალობლით მთავრდება, სუფრაც ღვთისმშობლისადმი სამადლობელით მთავრდება, სადიდებლით და ასე შემდეგ. რამდენად მართებულია იდიდოს ესა თუ ის სახელმწიფო, ძალიან ცუდად ხვდება ყურში, დიდება უკრაინას, როცა იძახიან. როცა იძახიან კი არა, როცა ამბობენ. მე ეს მოხვდა ცუდად, როცა იძახიან. როცა ამბობენ. დიდება. ხო, მამა გაბრიელმა გითხრა, მხოლოდ ღმერთს ეკუთვნისო. დიდება მხოლოდ ღმერთს ეკუთვნის, რა თქმა უნდა. ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ დიდება ღმერთს, დიდება შენ და ღმერთო, შენ უშველე უკრაინას და დაიფარე იქ ცხოვრები ხალხი. ასე თუ სწორად გინდა ილოცო, ესე უნდა თქვა. მე ესე ვფიქრობ. მაი მამა გაბრიელის სიტყვები, რა თქმა უნდა, ჩვენთვის ყველასთვის სამაგალითოა. შემდეგი, მამა ღმერთს რატომ გამოსახავენ სამკუთხედი შარავანდედით და მამა ხომ არავის უხილავს, მაგრამ მაინც გამოსახავენ. ეს არ არის მამა ღმერთის ხატი. ამას ეწოდება ძველთა დღეთა. მე ამის სრული განმარტება არ ვიცი, ეს უფრო ხატწერებმა შეიძლება იცოდნენ, მაგრამ მამა ღმერთი არ გამოისახება. არ გამოისახება ასევე სულიწმინდა. არამედ გამოისახება მხოლოდ იესო ქრისტეს ხატი. იმიტომ რომ ძეღმერთი იესო ქრისტე განკაცდა, ადამიანად მოვიდა, გვეჩვენა და ნახა ადამიანებმა, ნახეს. მამა ღმერთი არავის არ უხილავს, სულიწმინდა არავის არ უხილავს. ეხლა იქ წერია სულთმოფენობის დღესასწაულთან დაკავშირებით, რომ სულიწმინდა გარდამოვიდა ცეცხლოვანი ენების სახით, ვითარცა მტრედიო და დაადგრა მოციქულებს, ჯერ იქ მაცხოვართან დაკავშირებით და შემდეგ მაცხოვართან დაკავშირებით ვითარცა მტრედი და მოციქულებთან დაკავშირებით როგორც ცეცხლოვანი ენების სახით. და ამიტომ იკონოგრაფიაში გამოისახება მტრედის სახით, ეს მტრედი ჩანს, მაგრამ მტრედი კი არ არის სულიწმინდა. მაგრამ ახლა ვითარცა მტრედი სხვა როგორ უნდა დაეხატათ, არა, ვითარცა მტრედი. ამიტომ ეს გამოსახავს იმას, ეს მიგანიშნებს იმაზე, თორე ეს სულიწმინდა კი არ არის მტრედი. ასე რომ სულიწმინდისა და მამა ღმერთის ხატი არ არსებობს. ერთადერთი არსებობს ყოვლადწმინდა სამების ხატი. იქაც ჩვენ კი ვერ ვიტყვით, რომ იმ სამიდან, იმ სამი ანგელოზი როა, რომელიც აბრაამთან მივიდა, კი ვერ ვიტყვით, რომ ეს მამა ღმერთია, ეს სულიწმინდა და ეს ძეღმერთი, ამას ვერ იტყვით. ბევრს მუშაობ და ძალიან დაღლილი მოვდივარ საღამოს. შაბათს რომ ვილოცო, ზიარების ლოცვები ნახევარზე მეც ვერ გავიგებ და შეიძლება ვერც კი ჩავამთავრო და კვირა დილით შეიძლება. კვირა დილით თუ ვილოცებს, უკეთესიც კი იქნება. არამც თუ შეიძლება, არამედ უკეთესიც კი იქნება. რომ ზიარების ლოცვა უშუალოდ წირვის წინ ილოცა. რაც უფრო ახლოს იქნება ზიარებასთან ის ზიარების ლოცვები, დროის თვალსაზრისით, მით უკეთეს. იმიტომ რომ ამ ზიარების ლოცვებში მთავარი რა არის, რომ ჩვენში გაჩნდეს ის განწყობა, ის სულიერი მდგომარეობა, რითაც ადამიანი უნდა ეზიაროს. ეხლა მაგალითად, ადამიანი რომ რაღაცას ხერხავს და რაღაც საკეთებს და გამოიქცევა უცბად და რო ეზიარება, ეგ და ზიარების ლოცვების მერე მოსული ერთ და იგივე განწყობით ხო არ იქნება? ამიტომ ეს შეიძლება, რომ დილი შეიძლება კი არა, უკეთესი წაი, რომ დილით ილოცეს. მაგრამ თუ შეხედავს ადამიანი, რომ დილით ახლა ვერ ასწრებს, რომ ილოცეს, არა, მაშინ შეიძლება წინასაღამოთი ილოცეს, შეიძლება გაყოშუაზე და ნახევარი წინასაღამოს ილოცეს და ნახევარი დილით ილოცეს, ესე იგი. ამ მხრივ მე ვფიქრობ, არანაირი შეზღუდვა არა აქ ადამიანს.
ზოგჯერ აინტერესებთ ხოლმე აი ზიარების ლოცვების შემდეგ თუ შეიძლება რომ საკვები მიიღოს. საკვები რა თქმა უნდა შეიძლება მიიღოს. ახლა საღამოს ლოცვიდან რომ დაბრუნდება ადამიანი თუ ზიარების ლოცვას წაიკითხავს, შეუძლია რომ მერე საკვები მიიღოს, მაგრამ ზოგადად ახლა გვიან რომ მიიღოს ადამიანმა საკვები არ არის კარგი, იმიტომ რომ დილით წირვაზე ისეთი სულიერი განწყობით ვერ იქნება, ისეთ ხიზლად ვერ იქნება გვიან რომ მიიღებს საკვებს. აი ახლა რა ვიცი, ვინც დავკვირვები ვარ საკუთარ თავს, მე ყოველ შემთხვევაში რომ ვაკვირდები, ესე ვარ ხოლმე. საღამოს რაც უფრო თავშეკავებით ვარ, დილით უფრო ხიზლად ვარ ლოცვისთვის. ყველამ თავის თავს უნდა შეხედო, ზოგს სხვა ფიზიკური მდგომარეობა აქვს, ზოგს სხვა, და ყველამ თავის თავს უნდა დააკვირდეს და რაც უფრო, რაც უწყობს ხელს ჩვენს ლოცვას, ჩვენ კონკრეტულად ის უნდა გავაკეთოთ, სხვა სხვაგვარად გააკეთებს. და წირვის დროს ეკლესიაში სეფისკვერებს ურიგებენ მორწმუნეებს და ყველას, რომ შეხვდეს, ჭრიან პატარა ნაჭრებად. ვინ უნდა დაჭრას ტიქაროსანმა? როგორ და რა პირობები უნდა დაიცვას? ვინც ჭრის, რა თქმა უნდა სუფთად უნდა ჭრიდეს, მაგის გარდა რა არის საჭირო? როცა უკვე ტიქაროსანია, რამე კურთხევა უნდა? რა ვიცი, აბა თუ ეს ადამიანი ვინც წერს სტიქაროსანი თუ არის, შეეკითხოს თავის მოძღვარს და ის ეტყვის რა უნდა გააკეთოს. ჩვენ სტიქაროსნებს ვეუბნებით რა უნდა გააკეთონ. რა ვიცი, აი კონკრეტულად რა უნდა გააკეთოს? სუფთად რა უნდა გააკეთოს? ცხადია და სხვა რას გულისხმობს, მე ამ შემთხვევაში ვერ ახვდები. თქვენ თუ რამე აზრი მოგდით თავში, არ ვიცი. რა უნდა დანა გალესილი უნდა ჰქონდეს? გალესილია? რა ვიცი, ვერ ახვდები ახლა სხვა რას გულისხმობს და რა უნდა რა? არა, ლოცვა არ უნდა თქვას, მაგრამ სტიქაროსანი უნდა სამაგალითო იყოს. აი ეს კი უნდა მისაბაძი უნდა იყოს. სტიქაროსნობა არ არის მარტო წითელი კვართის შემოსვა და ტაძარში სიარული. არამედ სტიქაროსანი ტაძრის გარეთაც სამაგალითო უნდა იყოს. სამაგალითო უნდა იყოს მისი ქცევა, მისი ჩაცმულობა, მისი საუბარი, მისი ფიქრები. ეს სამაგალითო უნდა იყოს. იმიტომ რომ სტიქაროსანი ანგელოს განასახიერებს. ხო და ჩვენ სადაც არ უნდა წავიდეთ, ჩვენ იქ შეიძლება სადმე სამსახურში ვართ, მაგრამ შენ ამავე დროს ხარ სტიქაროსანი, ეკლესიის წარმომადგენელი. შენ სხვაგვარად გიყურები. შენ შემთხვევაში ის გამადიდებელი შუშა უფრო გაზდილია, ზუმი უფრო გაზდილი, ეგრეთ წოდებული. უფრო ახლოდან გიყურები, ვიდრე სხვას. მრევსაც სხვათა შორის, ეკლესიის მრევს სხვაგვარად უყურებენ, ვიდრე სხვა. შენ რო არ გაპატიებენ რაღაცა სხვას, თვას დახუჭავენ და იტყვიან რომ რა, ხა ეს ჩვეულებრივი ამბავი, მაგრამ შენ ჩვეულებრივი ამბავ არ ჩაგითვლიან. ხო, ჯერ ეს არის გასაკეთებელი. მერე საკურთხეველში უნდა დააკვირდეს, რომ თითი არ გაიჭრეს. როგორც ერთმა სულიერმა გაიჭრა. როცა მშობელი აშავებს, უფალი მას თუ მოულენს განსაცდელს, თავისი შვილის ცუდად გახდომით დაუშვათ. თუ პირადად თვითონ მოეკითხება ადამიანს ცოდვა თავისი. არ ვიცი, ეს ღმერთმა იცის, ვის რა განსაცდელს მოულენს და როგორ მოულენს. ღმერთი ჩვენ არ გვეკითხება ვის როგორ განსაცდელს მოულენს, მაგრამ ერთის ცოდვის გამო ღვთის წინაშე პასუხს მეორე არ აგებს. ეს გადაჭრით შეგვიძლია რომ ვთქვათ, ერთი ადამიანის ცოდვის გამო მეორე ღვთის წინაშე არ არის დამნაშავე. აი ეს შეგვიძლია ვთქვათ. და დანარჩენი ახლა ის რო იყო, ერთ-ერთი ცოდვილი ადამიანი იყო და რაღაცა გამიგონია ესეთი, რომ გემზეა მოკლედ და ეს გემი ქარისხალი ამოვარდება, იძირება ეს გემი და ეს კაცი ამბობს, რომ მე კიო უფალო, მე ესეთი ცოდვილი ვარო და ღირსი ვარო ესე დავიღუპო და დავიხჩო, მაგრამ ამ ხალხმა რა დააშავაო? და
შენ არიცი რამდენი წელი გაგროვებდითო ერთათო. ხოლო შენ რო გონია რომ მარტო შენ დააშავე, იმანაც დააშავე. ხოდა ისინი შენს გამო კი არ იჯებიანო, ისინი თავის გამო იჯებიან. მე ხლა ამით იმის თქმა კი არ მინდა რომ ორი თვის ბავშვს რაღაცა ავადმყოფობა დაემართება, ის ორი თვის ბავშვია დამნაშავე. მაგრამ ეს ღმერთმა იცის ვის რატო და რამდენი მოულინოს განსაცდელი. იქნება კი არა, ჩვენ ვერ ხედავთ ამ ბავშვის მომავალს. და ღმერთმა იცის თითოეული ადამიანი დედის მუცლიდან გარდაცვალებამდე და იმის მერეც და ის ზრუნავს თითოეულ ადამიანზე, ესე იგი, და ეს მან იცის როგორ ზრუნავს, თითოეული დეტალი, ნიუანსი მან იცის. ჩვენ არ ვიცით, ჩვენ შორიდან ვხედავთ და რაღაცა უსამართლობა გონია, რაღაც სამართლიანი. სხვა არის ჩვენი განსჯა და ჩვენი ფიქრები და მიდგომა საკითხისადმი და სხვა არის ღმერთის. და რაც უფრო ახლოს არის ადამიანი ღმერთთან, მით უფრო ყველაფერს განსჯით უყურებს. მაგრამ ეს განსჯის უნარი ერთ-ერთი ყველაზე დიდი ნიჭია ქრისტიანისთვის, რომელსაც წლები ჭირდება ადამიანმა რომ მოიპოვოს. სულიერი განსჯის უნარი, რომ სწორად კაწონ დაწონო და გაიგო სულიერი საკითხები. კიდე რა დაგვრჩა ახლა? ცხოვრობ საზღვარგარეთ. 2 საათია განსხვავება საქართველოს დროსთან შედარებით და მარხვა რომელი საათიდან იწყება ჩემთვის. აქა 2 დროით თუ საქართველოსა, ანუ აქ ანუ მოკლედ. სადაც ვართ, იქა 2 დროით იწყება. რატომ გითხოთ? ხო არ დაგვრჩა კიდე რამ? როცა სულიწმინდის მოქმედებას ხედავ შენში და ზოგადად ცხოვრებაში, ამის შემდეგ კი ისევ ნელთბილი რწმენით ქრისტესადმი გულგრილად აგრძელებ ცხოვრებას. არის თუ არა ეს სულიწმინდის გმობა? სულიწმინდის გმობა არ არის ეს, მაგრამ ეს არ არის ის სულიერი გზა, რამაც ქრისტემდე უნდა მიგვიყვანოს. ნელთბილი ადამიანი ქრისტესთან ვერ მიო. ნელთბილობა ყველაზე მეტად ძულს უფას და ეს თვითონვე გამოგიცხადა გამოცხადების წიგნში, სადაც გვეუბნება და არაერთხელ გვითხამს ჩვენც, რომ გვეუბნება, რომ არც ცივი ხარო და არც ცხელიო, არამედ ნელთბილი ხარ და ამოგაგდებო ჩემი პირიდან. არ მოსწონს ღმერთს ნელთბილობა რა, არ მოსწონს ნახევარი გულით აკეთო საქმე, მას მთელი გული ჭირდება. არ მოსწონს. ახლა ადამიანს მოსწონს რა, ელემენტარული მაგალითი რო ავიღო. შეყვარებული რო გყავდეს და შენც რო უყვარდე და სხვაც რო უყვარდეს, მოგწონთ? ხო, და ღმერთსაც არ მოსწონს ეს ნახევარი გული. მას მოსწონს, რომ მთელი გული მიუძღვნა. ჯერ ის გააკეთო, რაც ღმერთს მოსწონს და მერე იმის შესაბამისად ყველაფერი დანარჩენ. ხო, და აი ეს ნელთბილობა არ მოსწონს. ამიტომ აი ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ გულმხურვალე გავხდეთ, ესე იგი. მთელი გულით აკეთო, მოინდომო, დაფიქრდე. დამაში ჩვენ ძალიან გვეხმარება წმინდა მამათა ნაწერების კითხვა. აი თუნდაც აი წეღან რაც წავიკითხე, წმინდა პაისი ათონელის ნაწერების კითხვა და სხვა წმინდა მამების. ეს სულიერი საკითხავი ჩვენ სულს განამტკიცებს, გულმხურვალებას მატებს, სიმტკიცეს მატებს. და თუ ჩვენ ამ ყველაფრისაგან შორსა ვართ, მაშინ აი რანაირად უნდა იყო ადამიანი გულმხურვალე და მტკიცი? წმინდა მოწამეთა მაგალითით ადამიანები თავადაც მოწამეობრივად აღესრულებოდნენ. ახლა ჩვენ თვალწინ არ არიან მოწამეები, აღარ ვხედავთ, მაგრამ წერია წიგში და შეგიძლია წაიკითხო, როგორი გმირობა ჩაიდინეს, როგორი სიმტკიცე გამოიჩინეს. ზოგმა საერო ცხოვრებაში, ოჯახურ ცხოვრებაში და ზოგმა კიდე მონასტერში და ზოგმა მოწამეობრივად და ზოგმა სხვაგვარად და ზოგმა სხვაგვარად. უამრავი მაგალითია. მერე რომელიღაცა წმინდანის ცხოვრება შენთან, შენ სულთან უფრო ახლოს მოვა. შენ უფრო მეტად ის მოგეწონებ და მოგინდება რომ მიბაძო და ასე ნელ-ნელა გულმხურვალებაც დაიწყება ჩვენში და გაქრება ის ნელთბილობა, რომელიც ღმერთს არ მოსწონს. აი ამაშია საქმე.
არის რომელიღაცა წმინდანის ცხოვრება, რომელიც აი შენ ძალიან მოგეწონება. განასხვავების არ მოგეწონება, მაგრამ არის იქაც რაღაც განსხვავება, შენ სხვაგვარად შეხედავი მოვლენას, იმის აქციას. და ეგრე. ღმერთი შეგვეწყვიტა.